შენი შუადღე ისე პირდაპირ ეთერშია, როგორც გითხარით, ხათუნა გოგუაძესთან ერთად დღეს ჩვენ უნდა ვისაუბროთ სიყვარულზე და ურთიერთობაზე პარტნიორებს შორის. რა ხდება ჩვენს ტვინში, როდესაც შეყვარებულები ვართ და სიყვარული ცხოვრების სხვადასხვა ეტაპზე, როდესაც ახალი არის ეს სიყვარული, როდესაც მეორე გადის პერიოდი და როდესაც ხანგრძლივ ურთიერთობაში ვართ ადამიანები ერთმანეთთან. როგორ უნდა მოვახერხოთ, რომ ჩვენი ტვინი და ჩვენი სიყვარული ხანგრძლივი იყოს და იყოს ყოველთვის ესეთი სასურველი და მრავალფეროვანი. ხათუნა მეცნიერულად აღმოჩნდეს მაგიურობაზე. ჩამოგვიყვანს დედამიწაზე. ჩამოგვიყვანს და რა ხდება ჩვენს ტვინში, როცა შეყვარებულები ვართ. გულში რაც ხდება და სხეულში რაც ხდება, ამას გრძნობთ და ეხლა ტვინში ჩაგვახედა. ძალიან ტრივიალური მეცნიერული ახსნა ექნება, დარწმუნებული ვარ, ამ სიყვარულს რასაც ვეძახით, მაგას, მაგრამ მაინც საინტერესოა ხათუნა როგორ აგვიხსნის. სიყვარული არ არის ისე რაც ფილოსოფიურადაც მეცნიერულადაც ძალიან კომპლექსური და ღრმა საჭიროება. და ეხა ჩავალთ, რატო არის საჭიროება ადამიანისთვის ის, რომ ვიღაც გიყვარდეს და ეს ემოცია, რომ ვიღაცას უყვარხარ, თავდავიწყებით და შენს გამო, ანუ ზად არის ყველაფერი გადადოს გვერდით და შენ გითმოს დიდ დროით სივრცეს, ფიზიკურ სივრცეს, ემოციურ სივრცეს. თავიდან დავიწყებთ დღევანდელი, ანუ სიყვარულს როგორც ემოციას განვიცდით, არამხოლოდ პარტნიორების მიმართ, არამედ რაღაც შვილების მიმართ, საკუთარ მეგობრების მიმართ, ოჯახის წევრების მიმართ, მაგრამ დღევანდელი ფოკუსი გვექნება პარტნიორის მიმართ სიყვარულზე, იმიტომ რომ განსხვავდება ეტაპობრივადაც და განსხვავდება რაღაც მექანიზმები მსგავსი, რა თქმა უნდა, როგორც სიყვარული საერთო გაგებით. მაგრამ იმის მიხედვით, საით მიემართება და როგორი ჩართულობა ჭირდება ჩვენს ტვინს და ენდოკრინულ სისტემას, განსხვავებული ჰორმონალური პროცესები მიდის და განსხვავებული სტრუქტურები იღებენ თავის თავზე უფრო მეტად აქტიურ როლებს. ზოგადად, როცა ვაპარავთ სიყვარულზე, ერთ-ერთი ძალიან კარგი მკვლევარი სიყვარულს არის ჰელენ ფიშერი, რომელიც რაღაც ანთროპოლოგიდან დაიწყო და მერე ინტერესი გაუჩნდა, რომ მოდი სიგიჟემდე შეყვარებულ ადამიანებს შევიყვან და fMRI-ის სკენი, რაც არის ნეიროვიზუალიზაციის ეს აპარატი, და ვნახავ, ვანახებ თავის საყვარელ ადამიანების სურათებს, დავახსენებ მოგონებებს და რა ხდება მაგის ტვინში, მათ ტვინში დააკვირდებოდა. ანუ ეს იყო მისი მიზანი. თავიდან დაიწყო თვითონ სხვადასხვა კულტურებში კვლევა, ჯერ ანთროპოლოგიურად, რომ ყველგან ხვდება, ანუ შეყვარებული ადამიანები, ესე პარტნიორული სიყვარული არის რაღაცა სოციუმები, სადაც განსხვავებულად ფორმირდება ან არ ხვდება და ნახავ, რომ რა სოციუმიც გამოიკვლია, სიყვარული ყველგან არსებითი და შემადგენელი ნაწილია ამ კულტურის და რაღაცა. თუმცა სხვადასხვა ცივილიზაციებში სხვადასხვანაირი გამოხატულება, სხვადასხვანაირი ურთიერთობები არსებობს. აი მაგალითად, თუ გვაქვს ჩვენ აქ დასავლურ ცივილიზაციას დავარქვი, ამას სადაც ყავს პარტნიორები, თოლქმარის ურთიერთობა სასაც ვეძახით, არსებობენ ტომები, სადაც ეგ კულტურა საერთოდ არ არსებობს და შეიძლება რამდენიმე ადამიანის მიმართ ეს. პოლიგამია და მონოგამია. ხო, ნუ თავის გამოხატულება ყველას. კი, შიგ რა თქმა უნდა, გამოხატულება განსხვავებული იყო. უბრალოდ აი ტვინის მექანიზმები, რაც რაღაც ტრიადასავით რო განვიხილოთ, იყო მსგავსი. ანუ ის, რომ პირველი არნიშნავს ოღონდ, რომ ეს მიმდინარეობით არის. ანუ გვაქვს ტოლვა, ხო? ფიზიკური რაღაც სიახლოვის შეგრძნება, არის რომანტიკული სიყვარული, რასაც ჩვენ დღეს განვიხილავთ აქ, და არის გრძელვადაში უკვე მიჯაჭულობის. ხო, ნდობა და მიჯაჭულობა, უსაფრთხო მიჯაჭულობა, რომელსაც ამ ადამიანის მიმართ მე განვიცდი და სიმშვიდე. ზოგადად, როცა ანუ არ არის აუცილებელი, რომ ეს ეტაპები ერთმანეთს მოყვებოდეს, შეიძლება ერთი მეორეს განსხვავებულ კულტურაში განსხვავებულად აისახებოდეს. და ეხლა ჰელენ ფიშერმა რო დააკვირდა ამ ტვინებს, პირველი შეიყვანა სიგიჟემდე ადამიანები, რომლებიც ამბობდნენ, რომ სიგიჟემდე ვართ შეყვარებულები და ეს ემოცია იყო რაღაც ახალ დაწყებას, ხო, პირველი მეორე კვირა რაღაც პირველი ხანმოკლე ურთიერთობა. კი, ანუ საწყისი ეტაპი და ნახა, რომ თავის ტვინში აქტიური იყო, აი ვიზუალურადაც შეგვიძლია ვნახოთ, ტვინის ყველაზე ღრმა სტრუქტურა, ანუ ფიქრით არ იყო, ანუ ფიქრის წამყვანი წილები არ იყო აქტიური, ამიტომ ჩვენ არ ვფიქრობთ, რომ ამ ადამიანს ეს ადამიანი მინდა შევიყვარო, ან ეს უკეთესია ახლა შესაძლებელი და იყო ძალიან ღრმა სტრუქტურა, აი ამ კოგნიციის ქვევით, ემოციების ქვევით, რომელიც აკონტროლებს, აი რაღაც მაგალითად შიმშილის შეგრძნება როცა მაქვს, წყურვილის შეგრძნება როცა მაქვს, აი რაღაც შინაგანი მოთხოვნები და ფოკუსი რაზეც მაქვს, ხო იცი, აი ის ტვინის სტრუქტურა, რომელიც არის ყველაზე ღრმა და რაღაცნაირად უძველესად, ანუ ფიქრის სფეროები იყო ნაგებები და ტვინს რო ჩაყვეთ შიგნით, ჩაღრმად, აი ეს ყველაზე ღრმა
სტრუქტურა, რომელსაც ქვია VTAS. Და ეს VTA არის აქტიური მონაწილე აი პროცესების, როცა ჩვენს ხელში გამოიყოფა დოფამინები, ხო? რაღაცნაირად ბედნიერების ჰორმონი. ბედნიერება. ალბათ ამიტომაც ხდება ხოლმე, რომ აი ესეთი სიყვარულის პერიოდში რაღაც ისეთი რაღაცები შეიძლება აკეთო, რასაც თქვა ნორმალურ მდგომარეობაში შეიძლება არც კი მოგივიდეს თავში ამის გაკეთება. ანუ ის ფიქრის უნარს გაკარგვინებს თითქოს. ეს არის მიზეზი? ანუ სიყვარული, ანუ ამ კვლევებით გამოჩნდა ის, რომ სიყვარული არის ბრმა. ანუ მაგათებით, რომ არ გვაქვს რაციონალური. და ტერმინი სიყვარულის მთვრალი სინამდვილეს შეესაბამება. კი, იმიტომ რომ შეხედვით ეს უბნები, რომელიც ჰელენ ფიშერმა ნახა, ეს VTA, ეს ღრმა სტრუქტურა და ასევე მის მოსაზრდ ყოფის სტრუქტურა, მომიჯნავე სტრუქტურები არის ჩართული, როცა თრობის ქვეშ ვარ. მაგასთან ნარკოტიკული თრობის ქვეშ, ხო? ამიტომ და რაღაც დამოკიდებულებასაც იწვევს, იმიტომ რომ ხშირად როცა მაგალითად განშორებას განვიცდით, ხო, ამ ადამიანთან, ანუ მეორე ჩვენ საყვარელ ადამიანებთან. ხასიათი გიფუჭდება. ძალიან ეს არის ინტენსიური შეგრძნება, ხო? აი როგორც საწყის ეტაპზე იყო ინტენსიობა, რომ როცა ერთად დაიწყეთ, აი ჰორმონალური პროცესის თითქმის მსგავსია ხოლმე. და მეორე ნაწილი თავიდან ხო შეიყვანა ისინი, ვინც ნახა, რომ ძალიან სიგიჟემდე შეყვარებულები იყვნენ. მე მეორე ეტაპზე კვლევის შეიყვანა ადამიანები, რომლებიც მიატოვეს. როგორც თვითონ ამბობს, ძალიან ძნელად შესაყვანი იყვნენ ეს ადამიანები ამ სკანერში, რომ ენახა. იმიტომ რომ ძალიან ძნელი და მძიმე პროცესია და რასაჩვენებდა მაგა ნახა, რომ დაეტრიგერებინათ, ასე ვთქვათ. ნახა, რომ თავის საყვარელი ადამიანის ფოტოებს ან იგივე საკეთებდნენ, როგორც იქ სხვა კონტექსტში. შენი კონდიცია ემოციური და ხო იმ მომენტში სოციალური, ანუ სხვა არის, ხო, იმ ადამიანის გარეშე ხარ და ვიღაც გიყვარდა და ის შენთან ერთად აღარ არიან, ვეღარც იქნება, ხო, რაღაც სხვა სხვა მიზეზების გამო. მიზეზები შეიძლება იყოს. ნახა, რომ ისევ ეს უბანი იყო აქტიური. ანუ ის რომ მე თუნდაც აი ეს თინეიჯერებისთვის ძალიან ინტენსიურია ხოლმე, ხო, სიყვარულის შეგრძნება და შეგრძნება გაქრო, როცა დაგშორდებიან და შენთან აღარ არიან, რომ აი სამყარო სრულდება და მეტი ის რაღაც არასდროს არავინ აღარ შეგიყვანს. ხო, და აი ეს ინტენსიური შეგრძნებები ხდები, რომ შენი ბიოლოგიური მექანიზმია, რომ რაღაც ეტაპობრივია და ეს შეგრძნებები რაღაც პერიოდთან ერთად ნელ-ნელა გადადის. თავიდან როცა ჩართული გვაქვს, ან რაღაც სიგიჟემდე როცა ვართ შეყვარებულები და ეს რომანტიკული სიყვარულის პროცესში ვართ, ბევრი ჰორმონალური რაღაცა ფეირვერკი ხდება ჩვენს ხელში, ხო? ყველაზე მნიშვნელოვანი ერთ-ერთი არის, რომ ეს დოპამინები გამოიყოფა სუსავსზე, ჩვენ ის მთლიანად ვერ ვაზროვნებთ, ვერ ვფიქრობთ და გვინდა ამ ადამიანთან ყოფნა. სეროტონინი, რომელიც მეორე განწყობაზე მოქმედებს, ეს და ადამიანებს, რომელსაც შეგოთვა აქვს, რომელთაც ობსესიური რაღაცა კომპულსური ისენი აქვს დარღვევები, იმათთან არის ძალიან დაბალი ჩვენ შეყვარებულ ადამიანებში, ჩვენ რომ ვინც შეყვარებულ განგვიცდიან ვართ, იმათში დაწეულია საწყის ეტაპზე სეროტონინი და ამიტომ რომ მადას კარგავენ. ანუ არიან ძალიან ობსესიურები, რომ აი მომწერა ტექსტი და ეს მე ან მე მივწერე და აი მე ეს კარგად დავწერე, ესე უნდა მეთქვა, რა ხარ ასე ბევრი კითხვის ნიშნები. ტიკ ტიკ ტიკ. შეგზნებობა ვთქვათ, რომ არ ვიცი, ჩემს შემთხვევაში იყო მახსოვს, რომ ძალიან ახალი შეყვარებულები ვიყავით მე და ჩემი ქმარი ხანდელი და ახალი ჩემი დაბადების დღე ხდებოდა და იმ ღამეს 12-ს რო გადაცდა, მაშინ არ მომწერა. და მიგონა, რომ ჩემი რაღაცა სამყარო ჩამოიშალა. მე როგორც სარისკო ტექსტის გაგზავნის შემდეგ რა ხდება, ეგეც საინტერესო არის, როდესაც ეგეთი თავიდან. ეს უბრალოდ შენ ამ შემთხვევაში აქტიურია ის ნუშისებრი სხეულის, ხო, ეს ემოციების გადამშავი და შენ ხარ მუდმივად ხიზელ მდგომარეობაში და მიუხედავად იმისა, რომ მადას კარგავ რაღაცებს შეგრძნებებს და რაღაც სხვა ამ მთლიან ყურადღება გადმოტანილი გაქვს და ფოკუსი გადმოტანილი გაქვს ამ ადამიანზე და ამ მეორე პარტნიორზე. ეს არის რაღაცა საწყის ეტაპი, რომელიც რამდენიმე თვეთ შეიძლება გაგრძელდეს. მესამე კვლევა, რომელიც ჰელენ ფიშერმა გააკეთა, უკვე დაინტერესდა, რომ ხო რა ადამიანები ამბობენ, რომ რაღაცა ეს სიგიჟემდე სიყვარული მხოლოდ რაღაც პერიოდი გრძელდება და მე რჩება თითქოს რა. ნახა, რომ დაკვირდა, შეიყვანა საკვლევ ოთახში ადამიანები, რომლებიც საშუალოდ დაახლოებით 21 წელია უკვე ერთად ცხოვრობენ და თანაცხოვრების აი მესამე ეტაპზე არიან გადასული, სადაც უსაფრთხო მიჯაჭვულობასაც ნდობა არის ამ ადამიანებს შორის და ნახა, რომ ამ ადამიანებშიც აქტიურია. ანუ ადამიანები, რომლებიც ამბობენ აქტიურობის ხარისხი იზომება მანდ რამე? აქტიურობის ხარისხი არ შეუდარებია, უბრალოდ ნახა, რომ ეს ტვინის უბანი გაზომვადია.
აი თქვათ 21 წლის მერე უფრო აქტიურია მომენტში რაც უფრო აქტიურს ვერ დავ მაგიტომ ხო არსებობს ესეთი არ ვიცი რა დავარქვა მაგას მაგრამ მოსაზრება რომ რაღაცა დროის მერე ეს უფრო რაღაცა პარტნიორობაში და იმაში გადადის ვიდრე რომანტიკა კი მაგრამ მან განსხვავებული პროცესები მიდის იქამდე თუ იყო რომ შენ რაღაცა ეიფორია აღარ აქვს ეიფორია გაქვს არის და არ არის ეს მაინც მაგას თეორია რომ ეიფორია არ არის იცი რა არის ის რაღაცა აი ზუსტად არის ხა მიჯაჭულობაც არ მომწონს ეს სიტყვა მიჯაჭულობა იმიტომ რომ მე ვეძახი მაგას პეპლებს ხო საფრთხო ეს რა თქმა უნდა არსებობს მაგრამ აი ეს პეპლების მომენტს ვეძახი ხოლმე მე რაღაცა რომ გემართება რა თქვა თავიდანაც არის და მე მგონია რომ ყველა ძალიან ინდივიდუალურია მაგრამ რაღაცა ყველა ეტაპზე შეიძლება იყოს ანუ ხანგრძლივი ურთიერთობის დროსაც და რაღაც ეტაპზე ჰორმონალურად ძალიან ახალია რა თქმა უნდა ში მუცელში რაღაცა ეს პეპლების თუნდაც ეს შეგრძნებები ემოციურად თუმცა გრძელ ვადაში, ანუ როცა ხანგრძლივი ურთიერთობა გვაქვს, თავიდან ხო იყო რა რაღაცა უფრო მომართულები ვარ და ფხიზლად ვარ ფიზიკურად, რომ ის პარტნიორი ჩემთან შენარჩუნდეს და დარჩეს. ხო და აი ეგ არის, ეხლა უნდა მეთქვა ხათნა უკაცრავად შეგაწყვეტინებ, აი ძალიან მნიშვნელოვანია ალბათ თავიდანვე, რომ ეს რაღაცა ჩვენ ხო საერთოდ რაღაცა რაც ძალიან გვიყვარს და რაც ვირფასია, ყოველთვის გვეშინია იმის დაკარგვის, ხო? ეს ბუნებრივი რაღაც არის და ეს სიყვარულიც მე ვფიქრობ, რომ ეს არის, იმიტომ რომ აი რაღაცას რო გაქვს, სულ გამო მოდმებით გაგშიში რომ აი შეიძლება აი ესე ხარ და აი ეს შეგზნება როდესაც აი ამ დაკარგვის შიში გაქ აი ზუსტად მე აკეთებს იმას რომ სულის პეპლები იყოს შენთან ერთად რაღაც უბრალოდ მაგალითად გრძელვადიან კლავებში ხედავთ რომ აი ეს შიშის ნუშისებრი სხეული რომელიც ასეთი გაფაციცებით ეძებს საფრთხეებს რაღაცნაირად შიშს გვაგრძნობინებს მაგ მისი აქტივობა ბევრად დაწეულია იმიტომ რომ უფრო ხშირია შეხებით, ანუ რაღაც ჩაკიდებული წყვილი რაღაც ერთად რომ მოძრავს ოქსიტოცინის გამოყოფა მეორე ჰორმონი, რომელიც შედარებით თრგუნდავს ამ ემოციურ ნაწილს ჩვენთვის და უფრო გვაქვს სიმშვიდის და ურთიერთ ჰარმონიის განცდა, როცა დრო გადის. ანუ აღარ მაქვს იმდენად შიში და რაღაც მომენტში ამ მეცნიერულ კვლევას კვლევებს თუ ჩავყვევით აი სიყვარულის კუთხით, ხედავთ, რომ სიყვარულის საპირისპირო ემოცია, ანუ როცა ძალიან შეყვარებული ვარ, მაშინ ნაკლებად მეშინია. და ნაკლებად მეშინია, არა მარტო ურთიერთობის კონტექსტში, ვიცი რომ მე შენ გენდობი და შენ მე მენდობი, არამედ ზოგადად სამყაროს, იმიტომ რომ შენთვის შემიძლია იმდენი რამე გავაკეთო და ისე უშიშრად, რომ ანუ ანუ ბევრი ადამიანისთვის, არ შეიძლება პოემები მოგიწუნა და ვეფხისტყაოსანი დაგიწერა, ხო? ანუ სიყვარულისთვის მთელი ღამეები გავათენო და ისეთი რამე გავაკეთე, სადაც რომელიც გაძლიერებს ძალიან. ხო, ანუ სიყვარული საპირისპირო მე ხვდებით აი მეცნიერულ კვლევებში, რომ სიზღი არ არის, სიზღი უფრო რაღაცა ბიოპროდუქტია რაღაც, სადაც ბოლოში უფრო არის, რომ შიშის ნაკლები, ანუ როცა გიყვარს, ნაკლებია შიში. როცა შიში ზევით ადის, ხშირად თერაპიებში რა ადამიანებთან ურთიერთობებში მუშაობენ, რომ სიყვარული უფრო გააღვიონ და ადამიანებს შეახედონ და ანახონ რა არის მათ ცხოვრებაში ისეთი, რაც ამ ემოციებს წამოიღებს. ხათუნა, უსაფრთხო მიჯაჭულობა ახსენე და აი მეორე უკიდურესობა რო ვთქვათ, მაგ შემთხვევაში რა ხდება? როდესაც უკვე ეს მიჯაჭულობა უსაფრთხო აღარ არის და ობსესიაში გადადის, ასე ვთქვათ. ხო, მაგ შემთხვევაში გაჩნი რა ტიპის ურთიერთობაში ვარ, რა თქმა უნდა, ვთქვათ, მეორე ადამიანს უნდა თუ არა ჩემთან ურთიერთობა, ან მე მინდა ეს უსაფრთხო მიჯაჭულობა ვახსენე, იმიტომ რომ ზოგადად ჯერ ნეირომეცნიერება ვერ ჩავიდა, მაგრამ ფსიქოლოგია არის ჩასული იქამდე და ფილოსოფია, რომ იმ ურთიერთობას, ის ურთიერთობა, რაც მაქვს ბავშვობაში ჩემს აღმზრდელებთან, ჩემს საყვარელ ადამიანებთან, ხო, რაღაც ბავშვობის ასაკში, მე აყალიბებს ჩემს რაღაცა რომანტიკულ რუკას. ანუ მე როგორი ადამიანები მომეწონება რაღაც მომენტში არაცნობიერ კომპონენტებს დამიმატებს. ასევე რა თქმა უნდა ბიოლოგიური კომპონენტები, რომ შეიძლება რაღაცა სუნმა მიმიზიდოს ან ამ ადამიანის კონკრეტულმა რაღაცა სოციალურმა სტატუსმა, ან რა ვიცი, ბევრი კომპონენტით ვადგენ მე ჩემს რუკას, რითაც მე ეს არაცნობიერად მიზიდავს ეს ადამიანი და ხშირ შემთხვევაში ეს რუკა ყალიბდება ბავშვობაში და მე ნელ-ნელა რა თქმა უნდა გადაწყობადია და იმიტომ ხშირად ვლაპარაკობთ ყოველთვის, როცა ნეირომეცნიერებას ვახსენებთ ხოლმე, იქ არის ნეიროპლასტიკობაც, რომ ნებისმიერ ეტაპზე ტვინ შეუძლია გადაწყობა და გადალაგება და ქსელების ახლებურად ისე როგორც შემთხვევაში უკეთესი რესტარტი სულ შეგვიძლია და აი საინტერესოა რამდენად მეცნიერულად შეიძლება ვასწავლოთ ადამიანებს და მეცნიერულად თუ შეიძლება მოხდეს აი ეს ხანგრძლივი ურთიერთობები სიყვარულის რომ საინტერესოა ესო იყოს. კი და ეგ მნიშვნელოვანი კომპონენტი ამ მთავარი ვითიეი რაც თქვით რომ აქტიური იყოს, რომ სიახლეები იყოს ამ პარტნიორულ ურთიერთობაში. სიახლეები უწყობს და ახალი ემოციები ამ ტვინ სტრუქტურის გააქტიურებას და მე დიდი დოპამინების იქნება რა მოზღვავება ჩვენს თავის ტვინში და მაგ შემთხვევაში გარდა იმისა რომ ერთი რომ
სიყვარული და შეყვარებული ადამიანი, ხო, კონდიცია რო განვიხილოთ, გვეხმარება რომ შიში ნელ-ნელა ქვევით ჩამოწიოს და უფრო ნდობა და ჰარმონია მქონდეს და მშვიდად ვიყო ამ ადამიანთან. მეორე ასე არის, რომ ძალიან საინტერესო კვლევა იყო სტუდენტებში სტენფორდში, ნახეს შეყვარებული ადამიანებს მოატანილეს თავის საყვარელი ადამიანის სურათი და ასევე ადამიანის სურათი, რომელსაც დიდი ხანია იცნობს, დაახლოებით იგივე რაოდენობის წლები, მაგრამ უბრალოდ მეგობრულ ურთიერთობაში ამ ადამიანთან. და ნახეს, რომ განსხვავება ენახათ, რომ ამ დროს რა ხდება და თქვა, როცა საყვარელ ადამიანს უყურებ და როცა შენს მეგობარს უყურებ, თქვა, ნაცნობს უბრალოდ. და ჰქონდათ რაღაც ასეთ გავარვარებული ნაწილი, სადაც ტკივილის შეგრძნება ზომავდნენ. და ის ვიზუალურადაც შეგვიძლიათ ნახოთ, აი ეს ექსპერიმენტული ჩარჩო, რაც შეადგინეს სტენფორდში და ამ ხელთან, აი ეს რაღაც სურათები სხვადასხვა, ხელთან ქონდა ინტენსივობის შეგრძნება, რომ ძალიან ძლიერი ინტენსივობის ტკივილი ან საშუალო ინტენსივობის ტკივილი. ადამიანები, როცა საკუთარი საყვარელი ადამიანის ფოტოს უყურებდნენ, ინტენსივობა ძიმე ტკივილის 12%-ით იკლებდა, ანუ ბევრად ნაკლები იყო და საშუალო ტკივილს კიდე უფრო მეტად უძლებდა, 50%-ი იყო, რომ შეგრძნება. მე როცა შეყვარებული ვარ, ჩემთვის ფიზიკური ტკივილიც ბევრად ნაკლები. კი, ანუ იმიტომ სამყაროს რაღაც ტკივილები გვაქვს, ხო, ანუ ბუნებრივად ხდება, რომ ბევრი ჩვენგან დამოუკიდებელი, ჩვენი კონტროლის გარეთ არსებული პროცესები მიდის და სიყვარული ამ შემთხვევაში, როგორც ჩვენი ფიბიოლოგიური მდგომარეობა და მექანიზმი გვეხმარება, რომ ამ ყველაფერს გავამკლავდეთ ნაკლებად. ამას დავამატებ იმას, რომ როდესაც ამერიკაში ვსწავლობდი, იქ ფორმა გვეცვა სულ ძირითადად და ეს იყო ტრადიციას ვერ და რაღაც გვიბიძგეს ყველას ამისკენ რეალურად და უმეტესობა ეგრე იქცეოდა. ყველას ქუდში საყვარელი ადამიანის ფოტო ჰქონდა და საჭიროების შემთხვევაში შეგიძლია ეს რაღაცა შენი სამედიცინო ის არის რა, რომ დახედო და რაღაცას გიმსუბუქებს. შემთხვევით არ არის ეს. სულ თან გაქვს, ახლა მაშინ ხაზმენ გავუსვრო, ტელეფონის ქონა არ შეგეძლო. ეგ იყო მთავარი ამბავი, რომ აი ტელეფონი არ გახსენე და ვიღაც ინსტაგრამზე შეხვედი ან შენ ფოტოები დაათვალიერო, არის რომ ერთი ფოტო შეგეძლო ჩაგედო ქუთში უბრალოდ და ქუთში საყვარელი ადამიანის ფოტოები ჩაგვედებინო. ამიტომ ყველა რთულ სიტუაციაში იმ ფოტოს დანახვა რაღაცა სხვა ემოციებთან იყავ ხარ. მე დევა ისე მგონია, რომ შენ ლეი, ანუ უფროსები და მეტაურების ხედან იყო რაღაცა მეცნიერების და რეალური ფაქტების, რაც ხო შეიძლება ეს ყველაფერი არიწოდნენ ეგრე, მაგრამ პრაქტიკიდან გამომდინარე ფიციან რო შველის რა. ორმხრივია. ორმხრივია და ეს ძალიან კაი სიტყვა გვაქვს ჩვენ ქართველებს, მეორე ნახევარი, ოღონდ სულ არნიშნავს ეხა ცოლს და ქმარს, შეიძლება წყვილებს შორის, რომლებიც არ არიან დაქორწინებული, მათ იპოვონ ის ნახევარ-ნახევარი და როდესაც მთლიანდება ეს ყველაფერი, რაღაცა კაი სიტყვა მეორე ნახევარი, იმიტომ რომ რაღაცა ერთიანი ხდება და აი მართლა ის არის რაღაცა თითქოს სრულყოფილებაშია, მთლიანად მე ერთიანდებიან და სრულყოფილება იქნება. ძალიან კარგი კოოპერაცია მიდის ხოლმე. ხა, ერთი რამე მინდა კიდე კითხო. არაფერი არ არის ხოლმე შემთხვევით და ეს სიყვარულის სიმბოლო თუ ხა ორგანოები რომ განვიხილოთ არის გული, ხო, აღებული. და ესეც ჩემთვის რამდენიმე წლის წინ დავაფიქსირე სხვათა შორის, რომ აი როდესაც გული მეტკინას, რას ნიშნავს აი გულის ტკენა, რომ რაღაცის გარო გეტკინება გული, მართლა გრძნობ ტკივილის შეგრძნებას. და ეს შეიძლება ის ძალიან დიდი სიყვარულისგან ასე ვთქვათ, შვილების მიმართ, შენი მეორე ნახევრის თუ არ ვიცი პარტნიორის მიმართ სიყვარულისგან, აი რაღაცა შეგრძნება ფიზიკური გქონდეს აი ამ გულთან. არის ეს რამე კავშირში? ალბათ შემთხვევით რეალური ემოცია და შეგრძნებაც ფიზიკურად, მე მეცნიერები რომ ჩავიდნენ შეგინთ, არის რომ არსებობს სინდრომი, broken heart syndrome, ხი ანუ გატეხილი გულის სინდრომი, რომ ფიზიკურ ტკივილს განიცდი, როცა თუნდაც პარტნიორი შენგან მიდის, ან უშუალოდ აი ამ გულზე გულზე ხდება. შეგრძნება. აი რაღაცა, ხო? ფიზიკური ტკივილი და ტკივილი, ანუ რა თქმა უნდა, ეს ემოცი შეგრძნებები იმპულსებად მიდის და მე ნაწილდებას ხელში და ტვინი არის რაღაცნაირი გადამანაწილებელი პროცესორი, ანუ იღებს ამ ინფორმაციას, ამუშავებს და მე ცდილობს რაღაცნაირად მოგეხმაროს და მოგეშველოს რაღაც შეგიმსუბუქოს და უკვე გრძელვა და შეიძლება გადადიხარ, ხო? ანუ ეს ემოციები რა, აი თქვა შენს პარტნიორთან ერთად ხარ, ხო? და ამ ურთიერთობაში სიმშვიდეა ნაკლები ტკივილია შედარებით და ნაკლები შიშია, მაგრამ რა თქმა უნდა, ეს არის დინამიური პროცესი და სიყვარულიც არ არის რაღაცა ერთი კონკრეტული შეგრძნება, ბიოლოგიური რაღაცა რუკა, რომელსაც ხედავთ, მუდამ რაღაცნაირად იცვლება და პროცესი მიდის, იმიტომ რომ ურთიერთობებიც ხომ მსგავსია, რომ რაღაცაზე შეიძლება გული მეტკინოს, ან რაღაცა კრიტიკული ვიყოთ, მაგრამ ეს ხდის საინტერესო ზუსტად ამ სიყვარულსაც. რა თქმა უნდა, რომ მე რაც არ უნდა ცუდი მოხდეს ხოლმე, მაინც ვხედავ
იმ კარგს, რაც ჩვენ შორის იყო, ან რაც ყოველდღიურობაში გვაქვს. ძალიან დიდი მადლობა. Ну, самолёт შეგვიძლია თქვა, რომ სიყვარული არ არსებობს, ესე იგი, სხვა ჩვენი ჰორმონები. Ура, подкона, სიყვარული არის ყველაზე მთავარი რაღაც, ალბათ, რაც გაგვაჩნია ცხოვრებაში და ეს არის დიდი ენერგია, ძალა, რომელიც ატრიალებს ამ პლანეტას. ეს არის რაღაცა ზეიმივით, ეს არის რაღაცა მარტო ჰორმონები. რა თქმა უნდა, ჰორმონებია თუ რა არის, მოკლედ ძალიან მნიშვნელოვანი რამე არის ადამიანის ცხოვრებაში და მე ყველას გულწრფელად ვუსურვებ, რომ ენახოს თავის ცხოვრების მანძილზე თავისი საყვარელი პარტნიორი და ადამიანი, იმიტომ რომ ამ გზნობის გარეშე ყველაფერია, ძალიან მნიშვნელოვანი რამ არის. დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა ხათუნა, ძალიან მაგარი არის, რაცაც ვისაუბრეთ, ძალიან პროფესიონალურად და გასაგებ ენაზე აგვხსენით უსინამდვილეში. ადამიანურად, პირდაპირ მნიშვნელობით ადამიანურად. დიდი მადლობა დაგემშვიდობებით, ჩვენს მაყურებელსაც დავემშვიდობებით, სიყვარულით და ბედნიერებით სავსე დღეს კისრო. ყველამდე.